მსოფლიო კინოს ცოცხალი ლეგენდა ცხოვრებაში ძალიან თბილი, უშუალო და უბრალოა. ამას პირველი შეხვედრისთანავე მიხვდებით. კლაუდია კარდინალე ზედმეტი წარდგენა არ ჭირდება. იტალიური ნეორეალიზმიდან დღემდე მის როლებზე თაობები იზრდებოდა. მონაწილეობდა კინოშედევრებში და ამასთან ერთად ეკრანის მშვენებად. მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მიმზიდველ ქალბატონად მიიჩნევა. წარმატებული კინოროლები კი რთული დასათვლელია, ისევე როგორც მისი ჯილდოები. აი აქ ყველაფერია, რაც მიყვარს. ჩემი ცხოვრების მნიშვნელოვანი პრიზები. ბერლინალეს დათვი და ვენეციის ფესტივალის პრიზი. შესანიშნავი იყო ამ დროს სცენაზე ასვლა. ასევე სხვადასხვა ჯილდო. ნახეთ, რა უცნაურია ეს ფეხბურთის თასია. მე ამ სპორტის დიდი მოყვარული ვარ და დაბადების დღეზე მაჩუქეს. ესეც არანაკლებს ამაყვა ჩემთვის. კლაუდიას ჯილდოების გამოფენას ახალი სუვენირები საქართველოდან შეემატა. იტალიაში საქართველოს დესპანმა ჩვენი ქვეყნის შესახებ წიგნი და სამახსოვროდ იტალიის და საქართველოს დროშის გულსაბნევი აჩუქა. ირაკლი ხუცურაული პროფესიით ხელოვნებათ მცოდნეა. იტალიელ კინოხელოვანებთან მჭიდრო კავშირი აქვს. სინიორა კლაუდიასთან შეხვედრაც მისი დახმარებით მოხერხდა. ქართველების დანახვამ კი კლაუდია კარდინალეს პირველ რიგში ფილმი „წითელი კარავი“ გაახსენა. თქვენ თამაშობთ წითელ კარავში, შესანიშნავი ფილმია და თქვენ განსაკუთრებული ხართ. სხვათა შორის ქართველი მსახიობებიც თამაშობენ თქვენთან ერთად. დიახ, მართლა შესანიშნავი იყო. კალატოზიშვილი საოცარი რეჟისორია. ღმერთო ჩემო, რომ მახსენდება ისე ყინავდა გადაღებებზე. კალატოზიშვილის წითელ კარავში კლაუდია კარდინალე პარტნიორობას შონ კონერის და ქართველ მსახიობებს ოთარ კობერიძესა და თენგიზ არჩვაძეს უწევს. კალატოზიშვილთან მუშაობას ახლაც დიდ გამოცდილებად მიიჩნევს. მინუს 40 გრადუსში გადაღებები კი მაინც თბილად ახსენდება. როცა მივედი, ძალიან თხელი კაბა მეცვა და გაგიჟდა კალატოზოვი, მოკვდები მას ეტყინვაშიო. ერთი რაც მახსოვს, შონ კონერი მითხრა ერთ დღეს. ყინვაში არტიკულაცია თუ გიჭირს, პირში ფანქარი და კალამი ჩაიდე და ისე ილაპარაკეო. თავად ასე ვარჯიშობდა. ფილმი კალატოზიშვილის სტილში ექსტრემალური და შთამბეჭდავი გამოვიდა. არსებობს ფილმის ორი რუსული და ინგლისური ვარიანტები. მუსიკა კი ენიო მორიკონემ შექმნა. საბჭოთა ვერსიას ალექსანდრ ზაცეპინი აფორმებს. პირველი შთაბეჭდილებების შემდეგ კლაუდია კარდინალემ პოსკრიპტუმს თავისი ცხოვრების ყველაზე დაფარული დეტალებიც კი გაანდო. ტუნისში სიცილიელი ემიგრანტების ოჯახში 1918 წელს კლაუდ ჟოზეფინ როუზ კარდინალე დაიბადა. The voice that I have, very low, is because I was very, I didn't speak with people. I don't know, I was very introverted. გოგონა, რომელსაც არანაირ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე არ უეცნებია, ერთხელ ტუნისში იტალიის საელჩოს მიღებაზე დედასთან ერთად მივიდა, სადაც სილამაზის კონკურსი ტარდებოდა. ისე ჯერ კიდევ სკოლაში მომაკითხეს რეჟისორებმა, მაგრამ დირექტორმა ჩემთან გასაუბრებაც კი არ ურჩია. ხალხს არ ელაპარაკება, თავი დაანებეთო. ამ სილამაზის კონკურსზე კი ხალხში ვიდექი. უცებ ვიღაცა ჩამოვარდა სცენიდან და კონკურსის გამარჯვებულად დამასახელა. Comme deux hommes, plus ou moins. Vous êtes des anticonformistes? C'est une vengeance. C'est une vengeance. Vous vous défoulez. Oui, c'est marrant. Des problèmes. Dans la vie de tous les jours. On en a beaucoup plus que vous. Vous allez faire plaisir aux... C'est tout à fait différent de tout ce que j'ai... That all the paparazzi were photographing me. I couldn't understand why. Because I had the bikini. And the bikini wasn't in Italy, not yet. And also I had, you know, African things on top. Then all the paparazzi, you know, doing photos.
ხანგრძლივი ყოყმანის და მოლაპარაკებების შემდეგ კლაუდია კინოში გადაღებას დათანხმდა და მას შემდეგ აღარ შეუწყვეტია. თავიდან ფილმებს სხვები უხმოვანებდნენ, შემდეგ იტალიურიც ისწავლა და ინგლისურიც. წელიწადში ერთდროულად 4-5 ფილმზე მუშაობდა, მის ფილმოგრაფიაში კი 100-ზე მეტი კინოროლია. კლაუდია კარდინალე ფელინის მუზა გახდა. ახლა მხოლოდ მისგან გაიგებთ, რომ თურმე იტალიური კინოს შედევრი ფელინის რვანახევარი მთლიანად იმპროვიზაციაზეა აწყობილი და მსახიობებს სცენარიც არ ჰქონდათ. ფელინი მაკითხავდა ხოლმე და მივყავდი გადასაღებ მოედანზე. ერთხელ მითხრა, შენ ერთადერთი ხარ, ვინც ამ ფილმზე შთაგონებას მაძლევს. შენ აფრიკას ეკუთვნი და დიდ ენერგიას გადმომცემო. ასე გადაღებებისას გვეტყოდა რაღაცას ვიმეორებდით და მარჩელოც მპასუხობდა. შეგვეძლო სიტყვებით თავისუფლად შეგვეცვალა. განუმეორებელი ადამიანი იყო. კლაუდია. De qui se enamorada? Con chi stai? A chi vuoi bene? A te. ერთადერთი პრობლემა ის იყო, რომ მარჩელო შეყვარებული იყო ჩემზე და მე ზედაც არ ვუყურებდი. არ მინდოდა სამსახურში რომანის გაგმა, ასეთი ხასიათი მქონდა. მაურო ბორონინი მითხრა, კლაუდია, ასე ნუ იქცევი, ხანდახან გაუღიმე მაინც მარჩელოს. ცხოვრებაში უარი უამრავ თაყვანის მცემელს უთხრა, მათ შორის იმ ადამიანს, ვინც მისი იდეალი იყო. კლაუდია საყვარელ მსახიობს იმ დროისთვის უსაზღვროდ პოპულარულ მარლონ ბრანდოს ლოს-ანჟელესში შეხვდა. რასულელი ვიყავი, რასულელი. ერთ სასტუმროში ვიყავით. საღამოს კარზე მომიკაკუნა. თავისებურად არშიყი დამიწყო, თვალებით მიხვრა მოხრით საკუთარი შარმი გამოიყენა და მე უარი უთხარი. როგორც კი კარი მიხურა, ეგრევე ვინანე და მივხვდი, რომ დიდი სისულელე გავაკეთე. But when I closed the door, I said, I'm really stupid. ის ბრიჯიტ ბარდოსაც აიდეალებდა, მასთან ერთად ნავთობ მომპოვებელში ითამაშა. კლაუდია კარდინალეს კარიერის ზენიტში ყოფნისას კონკურენციას ყველა დროის უმშვენიერესი მსახიობები უწევდნენ. ის მათ ახლა დიდი სიყვარულით იხსენებს. ბრიჯიტი ისე მიყვარდა, ვბაძავდი. თმებს მისნაირად ვიკეთებდი. ერთად რომ ვითამაშოთ, უბედნიერესი ვიყავი, ეს იყო სისი ბიბის წინააღმდეგ. სინამდვილეში მეგობრობდით. ასევე შესანიშნავები იყვნენ ჯინა ლოლო ბრიჯიტა და სოფი ლორენი. სერჯიო ლეონესთან ერთხელ დასავლეთში ერთადერთი მსახიობი ქალი იყო. მისი საყვარელი რეჟისორი კი ვისკონტია. როკო და მის ძმებშიც და ლეოპარდშიც ყველა დროის სიმპატიურ მამაკაცთან, ალენ დელონთან ითამაშა. კლაუდიამ აქაც გააგრძელა ჩვეული სტილი და მათ შორის რომანი არ შედგა. And he said always Claudia. როცა ლეოპარდში ალენ დელონს კოცნიდი, ლუკინო ვისკონტი მეუბნებოდა. მინდა ვნახო შენი ენა, როცა კოცნიო. ყოველთვის ვამბობდი, რომ მე და ალენ დელონ შესაძლოა ქონოდა რომანი და ყოფილიყავი წყვილი, მაგრამ რაღაც არ მოხერხდა. მეც კი მომწონდა, მაგრამ უბრალოდ ყოველთვის კარგი მეგობრები ვიყავით. კლაუდიას ცხოვრება კი კინოკარიერისგან განსხვავებით საკმაოდ დრამატულია. ხალისიანი კლაუდია მხოლოდ შვილის, პატრიკის ხსენებამ დაასევდიანა. 17 წლის კლაუდია ტუნისში დაორსულდა. ეს ამბავი რომ დაემალა, ევროპაში წავიდა და ბავშვი იქ გააჩინა. პროდიუსერებს დათანხმდა და თქვა, რომ ეს პატარა მისი ძმა იყო. ეს ამბავი მაშინ რომ გახმაურებულიყო, დიდი სკანდალი იქნებოდა. ამიტომ ვმალავდი ამ დღეს. პატრიკი ისე იზრდებოდა, ღვიძლი დავეკონე. ის რომ მე დღეს კინოში ვარ, მხოლოდ პატრიკის დამსახურებაა. მხოლოდ დამოუკიდებლობისთვის და სიძლიერისთვის დავთანხმდი კინოზე, რომ პატრიკი გამეზარდა და თავი მერჩინა. პატრიკმა მხოლოდ 9 წლის ასაკში გაიგო, რომ კლაუდია სინამდვილეში მშობელი დედა იყო. ერთ დღესაც გადავწყვიტე, რომ სიმართლე მეთქვა. წარმოიდგინეთ, რა რთული იყო ჩემთვის და მისთვის. ძალიან დიდი შოკი იყო. მაგრამ ახლა 53 წლისაა და შესანიშნავი ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან. კლაუდია პირველად ფრანკო კრისტალდეზე გათხოვდა, რომელიც იტალიელი პროდიუსერი იყო. ქორწინება უიღბლოდ დასრულდა. დაშორების შემდეგ კლაუდია მეორედ პასკუალე სკუტიერის იტალიელ კინოხელოვანს გახვა, რომელსაც თავისი ცხოვრების სიყვარულად მიიჩნევს. ახლა ერთად არ ვცხოვრობთ, მაგრამ სულ მირეკავს. ხომ გითხარით, დამოუკიდებლობა მიყვარს. მუდმივად არმანის ტანსაცმელი აცვია და დიზაინერის ახლო მეგობარია. 73 წლის ასაკშიც ფორმას ინარჩუნებს. უბრალოდ იმით, რომ ჭამა არ უყვარს და მცირედით იკვებება. მისი სილამაზეც ყოველთვის ბუნებრივი იყო. არასდროს პლასტიკური ქირურგიისთვის არ მიუმართავს.
Because you're smiling. Деда ჩემი მეუბნებოდა, რა თქინდა სახის გადაჭიმვა, ისედაც სულ იცინიო. ახლაც სამ ფილმზე ერთდროულად მუშაობს ქალის უფლებების აქტიური დამცველი და UNESCO-ს კეთილი ნების ელჩია. Il destino. მე მჯერა ბედის, მგონია რომ ყველაფერი დაწერილია ცაზე. თუ რამე არ გამოგივიდა ეს იმიტომ რომ არ გეწერა. ჩვეულებრივი ქალი ვარ, ვისაც ორი შვილი ყავს, თავისი საქმე უყვარს და ფუფუნებაში არ ცხოვრობს. ლიმუზინები და პირადი მცველები ჩემი საქმე არ არის. უბრალო ადამიანი ვარ. Rustavi 2 is a name. No, but how do you... Special word, post-scriptum, Mr. Claudia Cardinale. Thank you so much.